Kutaiseli activisti Sakaki Sahinadzis Chishkardze tsarzerebi gaaketes ak tskhovrobs davalebebis shemsrulebeli natsi jashushi mtsnobistvis Sahinadze Kutaisshi rusuli kanonis saprotesto aktsiebis ert-erti organizatoria propagandis danashaulebrivi efekti Kutaisshi eka Phakadze gvachvenebs da mogviqveba akhla upro metis pirdapir etershi. Teona, agentebze canoni gaițuies, magram rogorșas, samagierot, agentebze nadiroba gamoațhades. Aka Sahinadze, ჩვენი ხშირი რესპონდენტია, ის სამოქალაქო აქტივისტია და ის არც ერთი პარტიის წევრი არის. Ამას იმიტომ ვამბობ, რომ მან საკუთარ ჭიშკარზე დღეს ნახა წითელი საღებავით წარწერა. Აქ ცხოვრობს დავალებების შემსრულებელი ნაცი ჯაშუში. Ჩვენ ვკითხეთ აკაკი საგინაძე, შეძლეს თუ არა ამით მისი დაშინება. Მან გვიპასუხა, რომ მას ეშინოდა რუსული კანონის მიღების. Მართალია ჩვენ არ ვიცით, ამბობს საგინაძე, ვინ გააკეთა წარწერა ჩემს ჭიშკარზე, მაგრამ ზუსტად ვიცით იმ ადამიანების სახელი და გვარები, ვინც მისცა ამ კანონს ხმა. Ასევე ის მიმართავს თავის თანამოაზრეებს, რომ მათი ფორმები, პროტესტის ფორმები განსხვავდებოდეს მეორე მხარის ფორმებისაგან, რათა ადამიანებმა სწორად მიხვდნენ, ვინ არის ამ შემთხვევაში მოძალადე. Მე მინდა მიმართო თითოეული აქტივისტს, რომელიც იბრძვის ამ ქვეყნის თავისუფლებისთვის, რომ ფორმები, რომლითაც ჩვენ მათთან შევალ წინააღმდეგობაში, უნდა განსხვავდებოდეს იმისგან, როგორადაც ისინი ჩვენ გვებრძვიან. Და ამის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი არის ის, რომ ხალხმა გაარჩიოს, რომელი მხარე არის მოძალადე და რომელი მხარე არის მსხვერპლი. Მე ამის არ მეშინია, მე მეშინოდა იმ კანონმდებლობების და იმ ახალი ინიციატივების, რომლებსაც ესენი ისედაც საჯაროდ ამბობენ. ეხლა არ ვიცით ეს ვინ გააკეთა, მაგრამ კანონი ვინც წარადგინა, ვინც დაუჭირა მხარი, მათი ოფიციალური სია გვაქვს, ასე რომ საშიში აქ არაფერი არ არის. Rusuli canonis mirebis țineamdec, Kutaisshi ori dremim din areobda sa protesto acțiebi, da am acțiebis, erterti hoelaze actiuri, organizatori, da am hoanis soret, Akaki Sahinadze iho. Martalia, activiste ma, Kutaisshi țianrom, Akakis cișcari araris bolo cișcari, romelit șeirebe bațiteli sahebavit, tumțeisini mainț, dres, șuițaze, gegmaven acțias.